პირველ რიგში მინდა ყველას მივულოცო 2015 წელი. მინდა რომ ყველას სიკეთე ვუსურვო, იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე წელია მხოლოდ Facebook-დას მაგ სტატუსს ვაკეთებ ხოლმე და ვდებ, რომ ყველა კეთილის მოსურნე ადამიანს ვულოცავ თქო, იმიტომ რომ მე მიყვარს ზოგადად ეს კეთილი ადამიანები, ადამიანები, რომლებიც თავის წილ ქველმოქმედებასაც ჩადიან სხვა ადამიანებთან მიმართებაში და მე მაინც მინდა ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილო და ძალიან ისეთი უხვი წელიწადი ვუსურვო თეატრსა და კინოს. და ჩემი ძალიან დიდი სურვილი იქნება თუ უფრო მეტი პროექტები დაფინანსდება კინოში, რაც უფრო ნაკლებს მოუნდება აქედან წასვლა სამუდამოდ. მე მგონია რომ იძლევა ჩვენი რესურსები იმის შესაძლებლობას, რომ ნიჭიერი ახალგაზრდები ნებისმიერ ამ სფეროში, ეს ოპერატორები იქნებიან თუ მსახიობები იქნებიან თუ სცენარისტები, დარჩნენ აქ და აქ აკეთონ ეს საქმე. ახლა მერე თუ ეხლა ვიღაცებს ძალიან მოეწონება და წავლენ, უბრალოდ აი ესე მიმოსვლა თუ ექნება ძალიან მაგარი იქნება, უბრალოდ მე არ მინდა რომ აი ეს სურვილი რომელიც ძალიან ბევრი ახალგაზრდებში რომ აი წავიდი ამ ქვეყნიდან, მინდა რომ ნაკლებად იყოს და მინდა რომ 2015 წელი იყოს იმის დამადასტურებელი, რომ ამ ქვეყანას რეალურად აქვს იმისი რესურსი და საფუძველი, რომ ჩვენ ჩვენი საქმე ჩვენ ქვეყანაში აქ ვაკეთოთ ძალიან მაგრა და ესე გაგვიცნონ მერე იქით და იქით სხვა ქვეყნებისგან. რაც შეეხება თეატრს, მე ძალიან მინდა რომ ძალიან ბევრი მაყურებელი ვუსურვო 2015 წელს, იმიტომ რომ ეს ძალიან გვინდა, ეს ძალიან მაკლია მე პირადად და ერთი სიტყვით მინდა რომ ხელოვნება 2015 წლიდან აი ჩქეფდეს და ჩქეფდეს და არ ამბობდნენ რომ რაღაცა სისხლის გადასხმა ჭირდება ჩვენ სფეროს და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი დადებითი მინდა ვუსურვო ყველას 2015 წელს და განსაკუთრებით ხელოვან ადამიანებს.